Schema Max. Cooles Gebäck. Ach, Laro. Am ga inu mi khel tunda datsara. Sembra inu mi khel. Seriozuvar. Mushinidan moqolebuli amaglebul gatsqobadova da es sheni damsakhoreba da qelaze magali znama. Rogorts ni tamta itqo da gavimerodi da megobrebze met is ingliz dedats. Сол римиен да гакачили мене ხო მინდა ძალიან ძალიან დაწუნებული ვარ ასეც იქნება მიყვარხარ გილოცავ უფალმა გაგახაროს პომპა ამასობაში ხელიც გამიტბოდა ура და კარგია გილოცავ მეც და ეს არი და იმენა გემრიელად იყავი იმენა გემრიელად იყავი აი ჯიგულა მიდი უნდა გაკოცო. პიეს მე შენ ძალიან მიყვარხარ. აქ ვითომ შე. მუშტები დავხატე, რომელიც დათომ არ გვაყიდინა წუხე. გომოტო შენ გომოტო. რომბული მოიყარე მთელი ბაბახი ბუტი მინო ამიფრაცად. პატრულის გაზა მიყურებს და მე ესე ვიღა და ბუშტები ვიღა. სამი მე არ მოვადა არ მეც კაიჩი აღარიწებიო. გამის პიროსად ქუჩაში ძიტო და ბუშტებს ვერავდი. არ დაგიჭე რა ბუშტები. შურიანი ხარ შეკშურდა შეკშურდა და იმიტომ არ აყინდა ხოროში. გილოცავ რა თქმა უნდა ბერდეის ჩემს ახლობახლოს საუკეთესო ვინც არის ყველა შენი მეგობარია და ძმები არიან როგორ გახარებული გუშინ გამოიგეთ ზანერბაზონამ ძნაინე გახარებული ყოველი მაგრამ მე მაგ უკვე ერთი წლით გაიზარდა ცოტა დასერიოზული ცოტა ეი გიგარი ხარ ეს ინტერნეტის ქსელის გამონა თუ დაგჭირდა ზია ფოტო. ვიდეო ის რომ ხარ და აკუ